დღეს ვაპირებ, რომ ვავარჯიშოთ პრესი, მოვამზადოთ მუცლის პრესი ბიკინის სეზონისთვის და დავიწყოთ რამდენიმე ძალიან მარტივი, თუმცა ძალიან მაგარი ვარჯიშით. ერთ-ერთი ყველაზე ჩემი ყველაზე საყვარელი ვარჯიში გახლავთ სიმძიმით წელის ტრიალი 180 გრადუსით, ან 180 გრადუსზე მეტი თუ შეუძლია ჩვენს ორგანიზმს რო აიტანოს, რა თქმა უნდა უკეთესია. მაშ ასე ამ შემთხვევაში დავიხმარებ ჩემს ბურთს, რომლის მეშვეობითაც ესე დავაფიქსირებ ხელებს და წელს დავატრიალებ. მაშ ასე, პირველი მოძრაობა. და ფაქტიურად ამით გავახურებთ ჩვენს წელს ბოლომდე, ასევე დავტვირთავთ იმ დონეზე, რომ შემდეგ უკეთესი ვარჯიშებიც გავაკეთოთ, უკვე ხალიჩაზე, ხალიჩის დახმარებით და დროსაც არ დავკარგავთ. როგორც გითხარით, 180 გრადუსზე მეტად შევდივართ უკან, იდაყვებით. პრინციპში ამ ვარჯიშის გაკეთება შეიძლება მოუბეზრებლად. მთავარია გაიმართეთ წელში, დაჭიმეთ პრესი და იდაყვებით შეეხეთ უკანა ყველაზე უკიდურეს წერტილს. ამ ვარჯიშის მეშვეობით თხელდება წელი, უფრო წვრილდება, შორდება ზედმეტი ცხიმი. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, იმაზე სწრაფად შორდება, ვიდრე ჩვეულებრივი პრესით და გვერდზე გადასვლებით. მე ვგულისხმობ ამას, რომელსაც ხშირად ვაკეთებთ ხოლმე. თუ ჩვენ გვინდა კუნთოვანი მასის მომატება, ძალიან კარგი მეთოდია, მაგალითად ეს მოძრაობა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს გასახდომად და წელის დასათხელებლად და სანტიმეტრების შესამცირებლად არც თუ ისე კარგი ვარჯიშია. ანუ დავანებოთ თავი და გოგონებს ვურჩევ, რომ გააკეთოს ყოველ დღე 100-დან 150-მდე ბრუნი. ამ სახით. გადავიდეთ ხალიჩაზე და უფრო დავარტყეთ ჩვენს გახურებულ წელს. არსებობს უამრავი, ალბათ მილიონი ვარიაცია პრესის. რამდენიმე მათგანს მე, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად გთავაზობთ, თითქმის ყოველ დღე ვტვირთავთ პრესსაც და ფეხებსაც. ამიტომ მოდით გადავაჯვარედინოთ ფეხები და ერთ-ერთი შედეგიანი და ისეთი გემრიელი ვარჯიში გავაკეთოთ. ხელები გავწიოთ, რაც შეიძლება წინ, გავჭიმოთ, მივუახლოვოთ ჩვენს ქუსლებს, ფეხები ჰაერშია, კარგად დაფიქსირებული და ვაკეთებთ მარტივ, თუმცა ისეთ პრესს, სადაც მთელი მუცელი არის დატვირთული, ზედა და ქვედა ნაწილი ბისი. რაც მთავარია, კისრის მალები არ დაძაბოთ, ისუფქეთ თანაბრად. გავაკეთოთ მეორე მოძრაობაც, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და შედეგიანი. მინიმუმ 20-20 თითოეული ვარჯიში და თითოეული გამეორება. მეორე მოძრაობა და უკვე ძალიან იწვევს ჩემი მუცლის პრესი. სამწუხაროდ მეტი დრო არ მაქვს, რომ დანარჩენი გავაგრძელო, თუმცა კიდევ ორი ჩართვაა წინ და ამის შემდეგ, რო შემოგიერთდებით, კიდევ რამდენიმე განსხვავებულ პრესის ვარჯიშს შემოგთავაზებთ, ასე რომ არ გამოტოვოთ.